Hipodromze საავტომობილო მაგისტრალი გადის. Გარდა იმისა, რომ რეკრეაციულ ზონაში ჰარის დაბინძურების სერიოზული საფრთხეა, მიწის მესაკუთრეები მერის მხრიდან უნებართვო მშენებლობაზე საუბრობენ. Capital Investში აცხადებენ, რომ თამარაშვილის ქუჩაზე ღობის დემონტაჟი და ხეების მოჭრა მათთან შეუთანხმებლად მოხდა, თუმცა მერია ამტკიცებს, რომ მათ ამისთვის ნებართვა არ სჭირდებათ. საავტომობილო გზა, რომელიც ჰიპოდრომზე გადის, ვაკეს საბურთალოსთან აკავშირებს. აქ არის, რომელსაც ფოთოლი აქვს, ყვალის დამალვის მიზნით თუ რისკენ გააკეთეს ეს არ ვიცი. აი ან ეს პირდაპირ მოჭრის დეკორატიული ღობია დაყრილი, ასევე არის ზევითკენ არის დაწყობილი ეს ღობე. ძველი იპოდრომის ტერიტორიის დაცვას დღეს დილას ათამდე ხე მოჭრილი დახვდა, კინის ღობე კი მოხსნილი. დაცვამ პატრული გამოიძახა. ღობე არის აღებული, მწვანე ნარგავობა არის განადგურებული. ძველი იპოდრომი კომპანია Capital Investმა 2000-ში იყიდა. შეტანისას კომპანიამ საავტომობილო გზისთვის ტერიტორიის გამოყოფისა და მთის ნაწილობრივ დაფინანსების პირობა დადო. ამავე კონტრაქტით ძველი იპოდრომი პარკი უნდა იყოს. კომპანიის იურისტი აცხადებს, რომ მერია მათ გზის ახალი პროექტი გადაუგზავნა, რომელიც წინასწარ შეთანხმებულზე მეტ ტერიტორიას მოიცავს. ორშაბათ გადმოგვიგზავნეს ახალი ვარიანტი პროექტის და უკვე ითხოვენ შესვლას ამ ტერიტორიაზე. აი იმ ადგილიდან, სადაც დღეს, როგორც ჩვენ ნახეთ, ღობე არის მოხსნილი და ხეები არის მოჭრილი. არავით არის შეთანხმებას ადგილი არ ქონია ჩვენთან. ძველი იპოდრომის ტერიტორიაზე ახალი საავტომობილო გზის მშენებლობა უკვე მეორე წელია მიმდინარეობს. ახალი გზა გვირაბით ერთის მხრივ ვაკეს საბურთალოსთან, მეორე ბოლოთი კი კარტოზიას და თამარაშვილის ქუჩებს დააკავშირებს. ახალი პროექტი თამარაშვილისა და კარტოზიას ქუჩებს შორის ცის ორი განშტოება იქნება. მერიაში ამტკიცებენ, რომ მიწის მფლობელისგან გეგმის შესვლაზე ნებართვა არ სჭირდებათ და მხოლოდ გაფრთხილებაა საკმარისი, რადგან შესაბამისი პუნქტი ნასხიდლობის შეთანხმებაშია შეტანილი. შეთანხმება ჩვენ ვერ გვექნება ვერანაირად, როდესაც გვიწევს ასევოს უკვე ხელშეკრულება, რაზეც საუბრობთ, რომ გზის გაყვანის სამუშაოების მიმდინარეობა ხელს არ შეუშვეს. შესაბამისად ინფორმირება მათი მოხდა. გვირაბი და საავტომობილო გზის მშენებლობა როგორც ჩანს ახალი გეგმით მიმდინარეობს, თუმცა აქ ჯერ კიდევ ძველი ბანერია, სადაც იპოდრომს და თამარაშვილის ქუჩას მხოლოდ ერთი გზა აერთიანებს.